არა, მეორე ხუთი რა გამიგე. ჰა? თავის მობილურზე რა ქონდა ანგარიშზე. გიორგის გამოახდა მობილური, აიღო კრედიტი და დარეკა. ვის გაუგონია? რა ქვია მაგ საქმეს? ჩეთერობა. ჩეთერობა, სხვა არა. ვის გაუგონია? აბა რა ვიცი. თვითონ მობილური ხელში უწევს, აი არა გაქვს სალაპარაკო, აიღე კრედიტი და ეს დარეკე. მოხსნი პატრონი გიშლის. ძალიან გასახშირდა აქაურობაში. შენ ახლა ჩეთერი მიაო. რა გაეწე ახლა? ტყუი ვარ და თუ? 100%. ვის გაუგონია შენ? არავის რა გაქვს, ეგ არის ჩეთერობა. ჩეთერობა! ესეც ჩეთერია, აი. ოი, ოი. მახო ჩეთერია? მახო ჩეთერია. ერთია. ჩალიკო ვინ იყო ხოლმე? ჩვენ ყი ყი მა ეგეც რობოტის შვილი იყო? ჰა? რანაირად გამომივიდა ჩალიკოს ეგეთი შვილი ვერ ვიგებ. მე ამის მერე როგორ ჰა? გააკეთე რაღაც. ჩალიკოს ეგეთი შვილი ეკეთება? ჰა? ჩალიკოს ეგეთი რა მახო ცუდი შვილი იყო. ნათია შენ ყოველი რა ეგ არის მა უნდა დალიოს მაგრამ ჰა? უნდა დალიოს. იმ დროს გიორგი დილის ჩამოვიდა საათზე და გაახუცო რა კარები იმ წუთი გამაგზავნა. მე კუნთა ვიყავ პირველასი რომ დავირთხი. შეხედე შამიდან. მომიღე! ჩეთერი ხარ! ჩეთერი. გავხდებოდი..